შვილზე ტკბილი ან შვილიშვილი ახალგაზრდა ბებიების სტუმრად მშობელთა კრებაში. ეკა მამალაძე 2 წლის ნიკოლოსთან ერთად, ნუკა კაციტაძე 2 თვის შოთიკოსთან ერთად და ხატია მოისტრაფიშვილი 2 წლის ელენესთან ერთად. როგორ ავიმაღლოთ იმუნიტეტი გავრცელებული ვირუსების პერიოდში? ლელა მებურიშვილის ვიტამინებით გაჯერებული რეცეპტი, რომელიც თქვენს პატარას გაციებისგან დაიცავს. რომელი ქვეყნებიდან ჩამოდის საქართველოში გაყინული კვერცხუჯრედები და რა უპირატესობა აქვს საქართველოში ინვიტრო განაყოფიერების გაკეთებას? ეს ორ შაბათია და ტრადიციულად ყოველ ორ შაბათს მშობელთა კრება გვაქვს დღის შოუში. გამარჯობა ლელა. გამარჯობა, რალამაზები ხარ და კარგები ხარ. აბა რატო? რატო? ვისი დამსახურებაა? დარწმუნებული ვარ, რომ სამოსის დამსახურება იქნება. აუთისებია ჩვენს ლელას, ვინ გვაცმევს მუდმივად ასე ლამაზად. როგორ იქნა ისწავლა? ნიჭიერი ვარ. მოიცე, რა ხდება დღეს? საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა ჩვენს ციხეში და იმედია თქვენ სახლებშიც უკვე დათბა საახალწლო სურნელით. დღეს ვინა გითხრა რაღაც? მე ხომ გითხარი არ მიყვარს. აბა რა ხდება გადაცემაზე? მოკლედ ბევრი ფიქრის შემდეგ ორი ნაძვის ხე დავდგი ახლა. სათანადო ორი ერთბაში. მე გავახსენებ ჩვენს მაყურებელს, ნანიკო ამბობდა რომ არ უყვარს ახალი წლის მორთულობები და რა მიგონეთო ახლა ხო? ნაძვის ხე მაქვს, რომელსაც გამოიღებს დადებს შენ. ახლა უკვე ორი მასა დღეისო. მაგრამ ჩვენ სტუდიაში იმდენად შევაყვარეთ ეს ახალი წლის მზადება, რომ აი ორი ნაძვის ხე ავიყოლიეთ. მე ჩვენ სტუმრებსაც ვკითხავ რა ხდება მათ ახალ წელს ამზადისში და გეტყვით რომ დღეს ახალგაზრდა ბებიები გვეყოლებიან სტუმრად თავის პატარა საყვარელ შვილიშვილებთან ერთად და გავიგებთ თუ როგორია ხა იყო ახალგაზრდა და ლამაზი და ეხლა მოიცა მესამე სოფიკო იმიტომ არ არის იმიტომ გვაკლია უი დღეს ახალგაზრდა ლამაზი ბებია სოფიკო თავისი ქუქუები სოფიკო ხო 4 შვილიშვილი ალბათ მაყურებლებმა უკვე იცის ერთი ნიკოლოზია და ნიკოლოზობას გილოცავთ პირველ რიგში ყველა განსაკუთრებით დიახ განსაკუთრებით და სოფიკოს ნიკოლოზი არ ვიცი მოვა თუ არა დღეს მე მგონი ვერ მოვა ორივეს სეზონური გრიპი უტევს ორი ჩვილი საშინელი ვირუსებია მაგაზე შემდეგ ბლოკებში ვისაუბრებთ თუ როგორ გავუმკლავდეთ ამ ვირუსებს მოდი დავიწყოთ და მოვიწიოთ ჩვენი პირველი სტუმარი ხა სიამოვნებით ახალგაზრდა ბებია ნანა ნებიერიძე გვეყოლება დღეს სტუმრად მობძანდით 2 წლის ალექსანდრე ნებიერიძესთან ერთად ნანა გამარჯობა სალამი ეს არის ჩვენი პატარა ალექსანდრე ხშირი სტუმარი. ჩვენი ხშირი სტუმარი ფაქტურად წამყვანიც არის უკვე. ალექსანდრე ბუბუტეიშვილი. შემეშალა ალექსანდრე ნებიერიძე არ არის. ბუბუტეიშვილი არ არის. დიახ. ალექსანდრე უსიმპათიურესი ალექსანდრე. თვითმფრინავით მოხვედი დღეს ჩვენ. აბა. ჩვენც მოდივართ ჩვენი მიკროფონებით და ყურებით ალექსანდრემ თავისი აქსესუარები წამოიღო. აჰა. ნამდვილად თვერი ტყვი ნანაზე რა ბებია ხა? ვერა შვილი. აი ძალიან დიდი მადლობა. არა, ძალიან კარგად გამოიყურე. პირველები არ ვართ, ვინც ამას გეუბნება, ასე რომ შეირგო ის დრო არის კომპლიმენტები. დიდი მადლობა. და ასევე კიდევ უნდა მოვიწვიოთ ჩვენი მორიგი სტუმარი, ჟურნალისტი ხატია მოისტრაფიშვილი ულამაზეს ელენესთან ერთად, ისინი უკვე შემოგვიერთდნენ სტუდიაში. გამარჯობა. გამარჯობა. გოგო, რომელსაც ხოლმე ფოტოებით ვიცნობ ჯერჯერობით და მაქვს ბედნიერება დღეს ნახო პირველად გოგო ვაიმე ხატია როგორ ხარ მაგრამ მე ხარ უკვე დიდი ყურადღება ამის სცენარი აი ლამაზი გოგო ძალიან ლამაზი გოგონა მაგრამ უცებ შემოვიტყუეთ და ცოტა არაკომფორტულოა ამეც იგივეს ვაპირებდი კი მუშაობს ეს მე მგონი შენც დედა ხარ და არაბებია მაგრამ ვიცით რომ ზუსტი რეგალია შენი არის ბებია მე მგონი ყველაფერი და ბებია დედა და დეიდა ხო ხობო აჰა აბები ტელეფონი ჯობია და რაც თავარია კიდევ ერთი სტუმარი იყოს რომელიც კულისებში უმკლავდება ერთბაშო და ორ შვილიშვილს შემობრძანდით ქალბატონო სოფიკო ნარჩემაშვილი თავის ორ საყვარელ შვილიშვილთან ერთად მოგესალმებით კიდე კაი დაგვიძახეთ თორე შაინინას სამზარეულო დაანგრიეს სალომე და გიორგი გოცაძეები მინდა გაიცნოთ ოღონდ ერთს ქვია ზედმეტ სახელი კკ არც ხო არც ხო კკ ამას მარტო სოფიკო ამბობს ისე როგორც საჭიროა კკ ხოდა შენ თქვენ ერთმანეთს მთელთალკე რომ ნახულობ გონია რომ არ მონანდა ესე ხა ერთად ძალიან არა, ქუქუ ბებიას გავს, დაიწყეთ ამ ქოგაგაფხილებს. ორი ბებიას გავს.
სახენახე ქქსი ჯერჯერობით წესიერად იქცევიან ნახოთ რამდენი ხანი გავძლებთ ასე წესიერი ბავშვები არიან ეხა გითხარით როგორია ბებიობა როცა ხარ ახალგაზრდა წარმატებული ყველაფერი წინ გაქვს და უცებ სტატუსი გაქვს ესეთი ბებია და ყველას რო უკვირს როგორ თქვენ ბებია ხა ესე რო გაკვირვებით იცით რა არის აი ზუსტად სტატუსია არაფერი არ იცვლება პირიქით ჩემთვის პირადად არის აი ძალიან დიდი მოტივაცია. მოტივაცია რისთვის? ანუ უფრო მონდომებული ვარ, უფრო წინსვლა და ასე შემდეგ, უფრო აი ანუ ძალიან დიდი პასუხი და რო ამაკეთებდეს შვილიშვილს შენი ხო? ანუ რაღაცა ესეთი ძმა გაქვს, რომ ამაყავდეს შენი. კი, როგორ არა თავის თავად, მითუმეტეს ბიჭი მყავს და ამიტომ ვცდილობ, რომ ყოველთვის ვიყო არამატო ფორმაში. ა წარმატებული და ნუ აი ყველაფერი წინ არის. ხათია შენ? ჩემთვის ელენე არის ფუფუნება. ხო რა. იმიტომ რომ ელენეზე აღმოვაჩინე რომ შეიძლება ბავშვით მიიღოს სიამოვნება. შვილებთან დაკავშირებით საერთოდ ძალიან მკაცრი დედა ვარ, ასე ამბობენ. მე ესე არ ვთვლი, მაგრამ ასე ამბობენ და ელენეს ვაძლევ ყველაფერს უფლებას. ანუ ის მითი რომ ბებიები ანებივრებენ და შვილებთან მკაცრებია. ეს არის სინამდვილე, იმიტომ რომ ყველაფერს უფლებას აძლევ. ყველაფერს უფლებას ვაძლევ და გავაფრთხილე დედამისი რომ სადამჯელო ღონისძიებები შენ განახორციელე, მე ყველაფერს შეუსრულე. ანუ ამან დაიცოდეს, რომ ჩემზე უკეთესი დედამიწაზე არაფერი არ არსებობს. რატო, შენიშნა შენ. აი ესე უნდა იცოდე, არა. მე არ მეცემ შენიშნას, უამრავი ადამიანია ირგული და მისცენ შენიშნებს. შენ არანებიურებს ოფიკა? არა, ნუ როგორ არ ვანებიურებ ხეცი არის. სულ მესმოდა რომ ამბობდნენ რომ შვილი სხვა არის, შვილი შვილზე მეტად არავინ არ გიყვარს. ამაზე ცალსახად შევთანხმდეთ. მაგრამ უბრალოდ ასაკობრივად ეხა როცა შვილები ყავს ძალიან ახალგაზრდა ხარ და ყველაფერს სხვანაირად აღიქვამენ, სხვანაირად აკეთებ. კიდე დიდხანს გაჩერდნენ. და როცა პატარები არიან, შენ უკვე ასაკში ხარ და ესენი პატარები არიან, მაშინ რაღაცა სხვანაირი დამოკიდებულება გაქვს. ხო, ალბათ მეც ალბათ იცი რა პასუხისგებლობის მომა, შვილის მიმართ სხვა პასუხისგებლობა გაქვს და აქ რეალურად აი ფუფუნება არის, ამიტომ ანუ შვილზე ტკბილი შვილი შვილიაო, ესეთი გამოთქვა. შვილზე ძვირფასი მართალია სოფიკო, არა ვინ არ არის, არ შე ესეც იმიტომ მიყვარს, რომ ჩემი შვილის ნაწილია, ხა ბუნებრივია, მაგრამ აი აქ რაღაცა სხვა მომენტია რა, შენ შეგიძლია თავისუფლება მისცე, რომ უბრალოდ დატკბე ამ ყველაფერს. ანუ მეორე თაობაა გამოდი. ხო, ხობის თაობა. თაობის თაობა. ახერხებთ რომ დიდი დრო დაუთმოთ და ეთამაშოთ და მათთან გაატაროთ დრო? შეძლებს და. კი, მე მაქსიმალურად ვცდილობ, რომ ვიყო ალექსანდრესთან ერთად. და თამამად შემიძლია ვთქვა, რომ არ ვიღლები, არაფერი არ მაწუხებს. მაქსიმალურად ვცდილობ, რომ არ მქონდეს რაღაც პრობლემები. ავად არ ხვდები. ეს არის სერიოზული მოტივაცია. ვიცი, რომ რაც დრო გაქვს, ყველა გაატარო ამ და მე მაგალითად სამსახურიდან გავრბივარ პირდაპირ ამაში. ვიცი, თაბავით. ვიცი, რა შევამჩი. მოგლეჯილი გარბის ეს. კიდე რა შევამჩი, იცი ჩემ თავს, რომ ამათა რომ მივდივარ ვიპრანჭები, რაღაცა თმას ვისწორებ რაღაცნაირად, რომ ანუ დავაფიქსირე, რომ ჩემთვის ყველაზე სასიამოვნო და ყველაზე კარგი დრო არის ამათთან ერთად გატარებული. 100%-იანი პოზიტივია. პრობლემა აქვს მის ფერს ვერა და ვერა. იძახის რა მნიშვნელობა აქვს ჩემს ქუქუებს ხომ მოვწონვარ? ანუ ერთადერთი სტიმული და აი რა მოიტანა. ოღონდ რატო ვერ იყენებს ამ ფერს და რასერჩის თავის მას გადასაღები ის პატრონი არის. მე ჩემთვის ყველაფერი ემეტება. ნანა, სოფიკო, ხატიო, სამივეს მინდა გითხოთ, ანუ არის რაღაც ისეთი კონკრეტული საქმიანობა შვილიშვილებთან მიმართებაში, რაც თქვენს თავზე გაქვთ თქვენ აღებული. რა აი მაგალითად მსეირნობა ეს ჩემი პრეროგატივა, ან რაღაცა ვთქვათ, არ ვიცი, ჩაცმულობა, კვება. აი ის რასაც თქვენ თავზე იღებთ ბავშვებთან მიმართებაში. იცით რა არის, მიუხედავთ იმისა, რომ ძიძაც ყავს, მაქსიმალურად ვთილობ, აი ყველაფერში ვარ ჩართული. ნუ აი ჯანსაღის ცხოვრების წესამა? არა, არა, მე სახში ვარ. ჯერჯერობით მაქსიმალურად რაც ანუ ერთად ცხოვრობთ. კი. მითუმეტეს ერთად ცხოვრობ და მაქსიმალურად, ნუ მითუმეტეს ჯანსაღის ცხოვრების წესი, ეს უკვე ეს პირველ რიგშია ჩვენს. ავარჯიშე? კი, ჩვენ დავდივართ უკვე წლის და ერთი თვის იყო ალექსანდრე, როცა დაიწყეთ სერიოზული მზადება სპორტისთვის და ხატე თქვენ შემთხვევაში?
შენიშნები გავიგოთ რომ არ გიყვარს. ხო, შენიშნები, არა, მე არ უნდა მივცე ამ სხვაები ასე. ელენეს ყავს ძალიან კარგი დედმამა. ამაში გულისხმობ იმას, რომ ისინი ცალკე ცხოვრობენ და მე რაღაცნაირად სხვანაირად ვიყავი მე დიდ ოჯახში მომიწია ცხოვრებამ და ყველა ჩემს მაგერვად იღებდა გადაწყვეტილებებს და აქედან გამომდინარე ვერ ვიტყვირო ჩემი ჩართულობა რაღაცნაირად აქ აუცილებელია, მაგრამ მე გადავწყვიტე რომ ვიყო მისი როგორც პრინცესას ხარდამჭერი. ფერია. ხო, ფერია. ხო და ბზრუნავ ამ მიმართულებაზე, ეს არის ჩემი მიმართულება. ეს იგი ვარდისფერი იყოს მის გარშემო, ყველა ფერი უნდა იყოს მის გარშემო ვარდისფერი. უსოფიკარო ათამამებს გვერდზე და ხატიას უყურებს პირღია, ისე მოიწონა. გიო, წაყვები ხატიას? წადი, რა ლამაზი გოგო ყავს, ნახე. საბიკო, საყვარელი საქმიანობა რა არის? თქვენი ერთად. ჩვენი ერთად, რა ვიცი, თამაში ერთად. ხაჭაპურების ცხობა? Ну, ჯერ არიციან, ხაჭაპურებს ვერ ჭამენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცას რასაც ჭამენ. უფროსები კეთ. ვიცი, ფეხბურთსაც თამაშობთ ხოლმე ერთად, არა? კი, ყველაფერს თამაშობთ. ეხა უფროსებს დავპირდი, სხვათა შორის, რომ ბებიები ხო ასოცირდებიან ჩურჩხელასთან, რაღაცა ეს სახლის გოზინასთან, რაღაცა წინდის ცხოვა, არ ვიცი, მაგრამ ნუ თუმცა ჩურჩხელო პერიოდია. ხო, ვიყიდე სპეციალურად ტკბილი ბადაგი და ნიკოლოს უთხარი რომ უშენოთ არ ჩურჩხელები ავაცვი და ველოდები რომ მოვარო 1-2 ცალი გავავლოთ ეზოში რომ ვანახო როგორ კეთდება ჩურჩხელა. პირში არ შეიძლება. და ეს რა ქვია? ამიტომ რაღაცა ეს დღეს დილით რომ ვფიქრობდი. ვაი მე მადლობთ, მოგიტანათ, ნახე რა კარგი ბავშვია თქვენსავით კი არა რომ ართმევთ. მადლობა. მადლობა. მოდი ახლა მოგვაჯადებს. სოფიკო, აი თქვა როცა იტოვებთ ხოლმე თქვენ ბავშვებს, არის მე რაღაცა შვილების მხრიდან ის მომენტი რომ აი თქვენ ანებივრებთ და აი ხელში რატო აიყვანეთ თქვათ საჭიროება იყო ამის, აი რატო ანებივრებთ მე მეეჩვევიან, მე მეც მომთხოვენ იყო ესეთი თქვათ რაღაცა გაყოფა აზრის ხავშები. იცი რა, უბრალოდ ვერ ვიტყვი მაგას, იმიტომ რომ მე წასული ვიყავი და ნაკლებად ვიღებდი მონაწილეობას ისინი როცა იზდებოდნენ და ესენი ხო დედამის სულა აქ ეხა სულ შენიშვნა უნდა მოგცეს რაღაცაზე, ამას ისე არაკეთებ, იმას ისე არაკეთებ, მაგრამ თუ მანდობ და მიტოვებ დამაცადე როგორც მინდა გავაკეთო. როც არ არის დედამის სახლში ჩვენ ყველა შენი არ არის, ეს ერთი ამას. შენც გითხარი, აბა. ისე თამაშობთ როგორც გვინდა. მშობლების თანაც აქვთ ხოლმე ეს დამახასიათებელი რომ ვეუბნებით თქვენ ჩვენ მშობლებს რომ არა დედა გეხვეწები ესე ნუ გააკეთებ და ესე გააკეთებინე. მიეცი შენიშნა ან არ მისცე ან ასეთი რაღაც. მითითებებს გაძლევენ. ბოლოს ერთი 10 დღის წინ გამომიცხადა ელენეს დედამ, ანუ ჩემ გალიშუმა. ელენეს დედამ დამთავრდა, მე აღარ დავტოვებ ელენეს შენთან. რატო? რა დააშავე? იმიტომ რომ აი ეს რო ესე იქცევა სულ ჩემ ბალ. ან სახში რომ მადის, მე ის სხვანაირად იქცევა. ალბათ ხო რა ვიცი. მე ხო, მაგრამ იცი რა, ბავში რომელიც სითბოში და სიყვარულში იზრდება და სიყვარულით იზრდება, ის ყოველთვის არის კეთილი. ამიტომ არასოდეს არ არის ზედმეტი ბებიის მოფერება. შეიძლება როგორ გახსოვს ბებიის მოფერება, ყველაზე თბილი და ყველაზე თბილია. მოდი თქვენი ბებიებიც რა გაიხსენოთ, როგორ გახსოვთ ისინი ასე განებიურებდნენ, თუ აი რაღაცა განსაკუთრებული. მე მაგალითად ზღაპრები მახსოვს განსაკუთრებულად ჩემი ბებისგან, იმიტომ რომ საოცარ ზღაპრებს ყვებოდა, რომ ეხლა ნამდვილად არავისგან არ მომისმენია. იცით რა, სამწუხაროდ მე მარტო ერთ ბებიას მოვესწარე, მამაჩემის დედას და თან პატარა ვიყავი რო გარდაიცვალა, მაგრამ მახსოვს რომ მისრულებდა ყველაფერს. ჩვენ ერთად არ ცხოვრობდით, მაგრამ როცა ჩვენ ერთად ვიყავით, აი ყველაფერს მისრულებდა. დედა ჩემთან ერთად გაიზარდნენ ჩემი შვილები, ანუ დედა ჩემი შვილებისთვის დედა იყო პრაქტიკულად. განსაკუთრებით მარიამისთვის, ამიტომ დედობდა. შესაბამისად ყოველთვის მკაცრი იყო, ისეთივე მკაცრი იყო, როგორც ჩემთან მიმართებაში და მე აი გადავწყვიტე, რომ ვიყო ყველა სრულიად შემსრულებელი. ვიერი და საყვარელი გოგოს შემხედვარე, რომ თუ ბებია ვიქნებიოდ ესმე. ვიყო ესეთი როგორ ხარ? ძალიან საყვარელია. არის როგორ ლაპარაკობს? უი, ყველა დაფასებს. ა? რამე კითხოთ რა. მოდი ერთი ზუთი მომიყევი. ა, წავიდეთ, კარგი. შენი საყვარელი მე ზადვარ გავხდებებია, კარგად ზადებოდე. უკვე გავძეხით გადაცემას, მე გავერთობი მასთან ერთად. წამ. ნანიკო არის. ხო არის ნანიკო, აი 5 წუთი რო არის შენთან, მე არაფერი აღარ გახსოვს. უი. უი, ხო, მაგრამ ჩვენ გვახსოვს რომ რეკლამის დროა ახლა ჩვენ სათარში და სულ რამდენიმე წუთით უნდა შევისვენოთ და დაბრუნდებით ძალიან მალე. დაბრუნდებით კიდევ უფრო საყვარელ ბებიებთან ერთად.
მშობელთა კრება დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა კიდევ ერთი ახალგაზრდა ბებია, ყოველთვის ცნობილი და საყვარელი მომღერალი ეკა მამალაძე სანდროსთან და დიმიტრისთან ერთად. ბიჭებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ დრო. ცოტა ისე უყურებენ ამ პატარებს, დიდები არიან, მაგრამ ჩვენ თქვას პატარა, რომელიც უნდა მოგვეყვანა, მაგრამ სიცხე კონდედა. არა, უშავს გვესმის ნიკა კაციტაძეც უნდა ყოფილიყო ჩვენი სტუმარი. მოიყვანეთ ძალიან დიდი ბიჭი ამ გადაცემისთვის, არ ვიცი, დიმიტრი და სანდრო. ჩემი შვილიშვილები არიან და ახლა როგორ შეიძლება რომ ერთად არ მოვსულიყავ. მოდი პირდაპირ ბიჭებს ვკითხოთ, ხო? როგორი ბებია ეკა? კარგი. კარგი იქნება, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ერთად ატარებ ხოლმე დროს, რასაკეთებ ხერთ? რავის. ხანდრას, ხანდრას? ხო, მიყავართ ხანდრას. კაცი ხარ არის, ხო, გიშლით რაღაცაებს ხარ გიკრძალავთ რა. არა. არა? ერთად თუ მღერით ეს მითხარი, მასთან ერთად მაინტერესებს. არა. არა? არა. არც ერთი არ მღერის? არა, სანდროსა კარგის მენა და სანდროში მღერის ხოლმე. გუნდში იყო და ხალხურ სიმღერებს ჯერ არ დაგაი გასაკითხო? ხო, აი რა ვიცი. ცი რაც უფრო იზდებიან, უფრო ახლო გვაქვს. ხო, ახლოვდებით. ხანდახან ამათ არ უყვარდათ ჩემთან დარჩენა, მე მწყინდა, მაგრამ ეხლა უფრო, ხა, ეხლა გაქვს სურვილი და მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ესეთი სურვილები გაუჩნდათ ჩემ შვილიშვილებს. ეკა, წარმომიდგენია რა პატარა იყავი, როცა გახდი ბებია. ეხლა ესეთი ახალგაზრდა ხარ. რა, ჩემს უფრო პატარებს ხდებიან ხოლმე? უფროსი რამდენი? ჩემ ერთი შემომხედე. უფროსი რა? უფროსი რამდენი წლის არის შვილიშვილი ეკა? აი, დიმიტრი არის, ხო? დიმიტრი. და რამდენის არის? 13-ის, ხო? 13-ის. 18-ანი მოგი. ან დიდი ბიჭია, მაღალი. ირში. ეკა, რა შეიცვალა? იმის მერე, როცა გახდი ბებია. მანე დედა რო ხდები, მესმის რაღაც სხვა პასუხს გველობებია და უცებ კიდე ახალი სტატუსი. ხო, ვერ ახსნი დედას, რა გრძნობებია, არა? მაგრამ შვილიშვილს კიდე უფრო რაღაცა საოცარი გრძნობები იბადება. არ ვიცი, ვიყავი გაგიჟებული, გადარეული, დაბოდი რა, აი, არ ვიცი, ახალი ადამიანი რო გაჩნდა, ესეთი პატარა და იცი რა, თან ვფიქრობ, შვილი არ არის, მაგრამ აი ის გიყვარს, რა, აი შენი შვილის, ხო, შვილი როა. აი ეს არის რაღაცა საოცრება. აქტიურად ალბათ ღებულობდი მონაწილეობას, ხო, მის გასაგებად. Ну, რა ვიცი, იცით რა, უბრალოდ ჩვენ ერთად არ ვცხოვრობდით და ამიტომ მე ყველანაირად, რა ვიცი, ნახე, ყურადღება ერთ ამაზე რო ხარ მივიდა. ესეთი, ну, ჩეული ნორმალური რა. მე არ მიყვარს საერთოდ ზედმეტი ის ყველაფერი არის. ყურადღების თავზე მოხვევა. ხო, რა თქმა უნდა და ჩემი იმით. მე ყოველთვის ფიქრობდი და ვფიქრობ, რომ აი ეს ურთიერთობა ძლის, დედამთილის არის ძალიან ძალიან საფრთხილო და ნამდვილად ვფიქრობ, რომ მას როგორც უნდა, რა თქმა უნდა, მე თუ რაღაცა იდეა, ну, აი ძალიან ფიქრობდი ყოველთვის. რა თქმა უნდა, არასოდეს არ შეიძლება ძალიან აქტიურო, იმიტომ რომ მშობლები ყავთ ამას და ეს всё უკვე ეს მაგათი მიეცი გოგო უფლებებია. და სიდედრის და სიძის ურთიერთობა შენ არიცი და რომ საერთოდია, ეგ კიდე ცალკე თემაა. ხო, მაგრამ ჯერჯერობით ნატალია გვაბედნიერებს ამიტომ და ალბათ მაგასაც მოვიშლებ. ხო, ძა, ეს ხა ჩვენ ბევრი ვიხუმრეთ ამ თემაზე, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი. ამასობაში სალომემ კავალერიის შოვა. მოუტანეს თუ კი რამე ჩაი ახმა დაუსხეს, მიართვეს და ყველა ზისაკ. მაქსიმალურად უნდა ეცადო რომ არ ჩაერიო მშობლის ურთიერთობა. იმიტომ რომ შენ გბრალდება მერე, ბავშვი მერე ცუდად მოიქცება, აი შენ რო უთხარი და შენ გააფუჭე, თუ კარგია თავისი ბრალია და თუ ცუდია შენი ბრალია. მაგრამ ალბათ რთულია თავის შეკავება, იმიტომ რომ ანუ გამოცდილება უფრო მეტი გაქვს და უფრო კარგად იცი შენ, ასე ფიქრობ, რა უნდა და რა ჭირდება ბავშვს. ხო, ასეა. შენ ესეთი მართალი. უფრო უბრალოდ მხოლოდ გამოცდილება შეიძლება დააბრალო, რომ შენ უფრო მეტი გამოცდილება გაქვს ვიდრე ბატ ახალ. მაგრამ მე რო ისე ხდება როგორც შენ ეუბნები, ხო რაღაცას რო ეტყვი და ხო არ გი არაფის არ ჯერა შენ და მე რო ისე ხდება როგორც შენ ეტყვი და მე აუცილებლად ეტყვი რომ აი ხო გეუბნებ. ხო და მე რო გითხარ ოფ ეს არაფერი. ხო შენ და შენ ქალიშვილს შორის არის ეს. ხო ალინა და შენ შორის როგორ შეიძლება მე არასოდეს არ მინდა ხოლმე რომ რაღაცა ვასწავლო ესეთი არც იმ სახლ არ არ ძალს როგორ ვეტყვი რასაც გასაგიჟებელი ძლები მყავს.
ერთით ნატოზეც გიждები. ეხა ფუფა პატარა ყავს 2 წლის ხდება იანვარში ნიკოლოზი და რა ვიცი, ძალიან კარგი უფროს მისი დღეა, ასე რომ ვულოცავთ. ხო, დღეს ნიკოლოზობას ვულოცავთ. ვულოცავთ. ესე იგი, ყველაფერი მოართვა სანდრომ ქუქას, ნახე, ამან არაფერი არ დაკარგა, ყველაფერი მიაქვს სახლში, ნახე. ერთი განცხადება მინდა გავაკეთო. მე ვარ შეყვარებული, ეს ორი ადამიანი მიმყავს სახლში. რაო ფუნქციები გა? რაო გიო? მადლობა. ნუ შეგვეთამაშოთ. დ“დ“დანიკობდით რაღაცებს, მე ვაჩენდით.” ესე კაი, კაი გიო, კაი. საქართველოს ხამათი გაჩერება, მაგრამ ოჩა. აჰა. ესე იგი, ნანიკო ისეთი ბებია იქნება, სამაგალითო. ჯერაც ჩემგან აქ ნასწავლი თქვენანა, რამდენიმე ყოველდღიური დამავიწებს ფილოსოფიკო. ხო და ძალიან. მაგრამ გადავირიე მაგ. ხოველებზე როგორ გიждდება და ბავშვები როგორ ეყარება წარმოიდგინე. რაც თავი აცილია. მართლა არაჩვეულებრივი ბებია იქნება, იმიტომ რომ ძალიან უყვარს ბავშვები და ძალიან ადვილად პოულობს საერთოდ. არ ვიცი, თქვენ როგორ გახსენდებათ თქვენი ბებიები, მაგალითად, არ ვიცი, ჩემი ბებია რომ ახსენდებათ ძალიან, არ ვიცი, მენატრება და სხვა განცდა მაქვს საოცარი. თქვენ რო გიყურებთ ხართ, აი განსხვავებულები. აი თქვენი ბებიებიც ალბათ სრულიად, აი რა განსხვავება მინდა ეს. მიდგომებით შეიცვალა. მიდგომები კი არა, უბრალოდ პრინციპში მე მინდა ვთქვა, რომ ნახევრად ბებია ჩემის გაზრდილი ვარ. და ჩვენ ოჯახში საერთოდ ბებიას ჰქონდა ძალიან დიდი უფლებები, სიტყვის, აი რაღაცა მთავარი ადამიანი იყო. სერიოზული სტატუსი. ხო, ხო, სერიოზული და ამიტომ რაღაცა რო ვთქვათ, ღელავდი. დედაჩემზე კი არ ღელავდი, ისე რომ აი რაღაც რა უთხა, აი ბებია ჩემი, იმიტომ რომ ძალიან ჩართული იყო ჩემ ცხოვრებაში. ეხა უბრალოდ მე გული მწყვება, რომ აი ესეთი ბებიები აღარ არიან რა, რაღაცა მაინც რაღაცა იქიდან უყურებ, ვიცი რომ აი რა შვებიან. დედის ფუნქციით აღარ არიან ბებიები. ხო, მაგრამ მე ძალიან მომწონს. მე უბრალოდ ცით რა არის, რაღაცა სხვა ესეთი სხვა თაობა წამოვიდა, რომლებიც ბევრი კი არის ესეთი რაღაცა ლაპარაკები, რომ ძიძების რაღაცა და დედები არული ძალიანაც ჩართული არიან ახალგაზრდა მშობლები. უბრალოდ იმიტომ ყავთ ძიძები, რომ დაკავებული სამსახურია. ანუ ახალმა თაობამ უფრო თავის თავზე აიღო პასუხისმგებლობა. ახალმა თან განსაკუთრებით მინდა ვთქვა კაცებზე, ახალგაზრდა ბიჭებზე. ესეთი მამები ჩვენ დროს არ იყო. არასოდეს არ მასეირნებდნენ, არ ჩვენი ჩემ თაობაში არ იყო ეგეთი მამა. ხა რაღაცა გა ხო, ასე რომ ძალიან კარგი ოჯახები აქვს და ოჯახების დიდი ის არის. პატენსება. ალბათ ძალიან როგორი ბებია იყო. ბები არაჩვეულებრივი. არა, არის ახლა ნუ უკვე მარცხაშვილთა შვილები არიან ესენი და მე ხვდით თაობა, დაგიბრუნდით გამარჯობა. კარგად ხო? შენ და გიორგი მკაიდრო გაატარე. აა, სხვათა შორის დავიღალე რო არ მოგატყუოთ და ნამდვილად დავიღალე. ო, აი ძალიან მნიშვნელოვანია. ასე რომ ნანი ძალიან ახალგაზრდა იყო რომ გახდა ბები. ზუსტად ასეთივე განსხვავება არა, კიდე უფრო პატარა განსხვავება იყო ჩემ შვილებში, წელი და 6 თვე იყო. არ სტუპები ვიზაიზარდნენ. არც ისე მძართული. ამიტომ ამბობ, გიჭუპებზე როგორი რთულია. მე მძართული, იმიტომ რომ ეს სტუპები ცით ერთად იზრდებიან, მართლა ერთ კლასში წავლენ ერთად რაღაცა და ერთად. ეს წელი და 6 თვე არაფერში ესე არ ემთხოვოდა. კლასში არ იყვნენ ერთად. სპორტზე ვერ დავდივით ერთად. ვერაფერს ვერ ვაკეთებ და ამიტომ ერთი წაიყვანე, მეორე გამოიყვანე. Ну რაღაცა ძაა, ну ჩართულები იყო ბაბუა ჩემიც რა მთელ სკოლა ში წაიყვანე მოიყვა. Ну ყველანაირად მე ხელს მიწყობდნენ და ნანი თუ იყო თბილისში, არ არსებობს რომ არ ყოფილიყო ჩემ შვილებთან. არ ყოფილიყო კი რა, უსერიოზულესად ჩართული და ზაფხული როდესაც მოდიოდა მაშინ ისიც როგორ იყო. Ну ზაფხულში არ იყო დატვირთვა ისეთი გასტროლი და სპეციალურად აკეთებდა რომ არ ვიქნები მე გასტროლებს არ არ წავალ, რომ მოგეხმარო შენ და ისე. Ну ესე იგი კლავ ბებია ჩემი იყო დიდი ძალა. რომელიცაც ესე კაჩავდა ასე თუ და უკვე ნახა ფიზიკურად ვეღარ უძლებდა და ნანი იყო. მე სად ვიყავი იმ დროს არ ვიცი. აგარ გახსნა. ისე აი როგორ ფიქრობთ, როგორ უნდა დააბალანსოს, თქვათ აი ხატიაც აღნიშნავდა, რომ აი მინდა რომ ყველა სხვა მისცეს ჩემ შვილიშვილს, შენიშნა აღონდ მე არა. ბავშვებსაც უყვართ, როდესაც ბებიასთან და ბაბუასთან რჩებიან, ატარებენ მასთან შაბათ კვირას თუ რაღაც რამდენიმე დღე, იმიტომ რომ ისინი ყველა მხრივ ანებივებენ. სხვათა შორის ამ მათ შობლებს და ახალთაობას აქ რომ შეუძლიათ რომ წავიდნენ ფსიქოლოგთან, იკითხო
ხონეს ბავშვს როგორ არ რაღაცა არ საყვედური არ უთხრან და ამაში გამოირჩევიან ჩემი შვილები რომლებიც არ უყვართ აი ესეთი ვთქვათ ნუ ხა შენიშნას როგორ არაძლევენ მაგრამ ზომიერად და ჩვენთან რომ მოდიან დედაჩემი მაინც სადღაც აი ეს არ შეფხელი და ნუ სულ იმაში და მე ვეკაჩები რომ ნუ ეუბნები ამ დეს საყვედურს რომ არ ასოცირდება ჩვენთან მაგრამ ეხლა ჩვენ ესეთის გავაკეთეთ კვირაში ორჯერ მოდიან ესენი სკოლი და პედაგოგიც მოდის რომელიც ამეცადინებს ასე მე ეს გადავწყვიტე რომ აი ჩემთან ყოფილიყო ბავშვები აი რაღაც ორი დღე მაინც ისე რომ მთლიანად ყოფილიყვნენ ეგა ბოდიში პირველი კონფლიქტიც გაღვივდა ჩვენთან სტუდიაში ქალებმა ითავეს თავისთავზე ჭუბი და პირველი რომანის მოწმენი გავხდით მე მგონი ალექსანდრე და ქუქუს დიდი აღებმისემობა გამართული აქ კი და ნუშა და ქუქუც ცოტა კონფლიქტურ სიტუაციაში მოვარა ეს ამანო დაიწყო მტერს ამოვიდა ჩაის გვიმზადებდნენ გოგოები და ბიჭები ხალს უშლიან მოდი და მოკლედ ბავშვები ძალიან გაიზარდა მე ჩამოურჩი იმიტომ რომ მე ჩამოურჩი სადავარ აღარ ვიცი ხო აი იქით მაგ ყურადღება და დაახლოებით გავიგე ეკა რასაპარაკობ და სხვა შეიძლება ეს რაღაც ტრადიცია რომელიც როცა უკვე ოჯახი იზრდება შვილები შვილიშვილები ყოველს თავისი პრობლემა ყოველს თავისი საქმე აქვს ძალიან მნიშვნელოვანია მეც მიყვარს ხოლმე რომ რაღაცა საერთო სადილი ეს ტრადიცია რომელიც იყო ძალიან კარგია და რაღაც ბებიის ტრადიციას მაგონებს რომ რაღაცა საერთო სადილი გავაკეთო ყველანი მოვიდნენ ერთად აი ხა ახალი წელი ახლდება რას ფიქრობთ როგორ გეგმავთ ახალ წელს ერთად ხვდებით თქვენ ხა ერთად ცხოვრობთ ერთად დააწყეთ ალბათ ნაძვის ხემორთეთ სახლი ხა თუ არ მოიცალებთ ჯერ ამისთვის მithumetes ალექსანდრესთვის ახლა ასე ვთქვათ პირველი სერიოზული ახალი წელი მიუხედავად იმისა რომ ალექსანდრე არის 2 წლის ხა შარშანი ძალიან პატარა დიდია და აცხვა კი და ეხლა ვემზადებით სიურპრიზებს თოვლის ბაბუას და საჩუქრები კოზინას აკეთებ ნანა კი კი ყველაფერს გააკეთებს თვითონ თვითონ შვილი თუ შენაკეთებ ხოლმე ყველა ერთად ერთად კოლექტიურად ხა თქვა შემთხვევაში როგორ ხდება დიახიცის ჩემ ნანა საახალწო სამზადისში როგორ არის შემთხვევაში როგორ ხდება იქით გიორგი აი ეკა ამბობდა რომ ბებია ოჯახში ყოველთვის პირველი ვიოლინო ჩემ შემთხვევაში ეხლაც ასეა დედა ჩემი არის ყოველაფრის დირექტორი შესაბამისად მე ვარ ბებია მაგრამ გამოდის რომ ფორმალურად იმიტომ რომ ნუ ჯერჯერ რეჟისორი ის არის და მინდა რომ ძალიან დიდხანს ესე იყოს რეჟისორი მე საცივი და ფლავი თუ ჩვენ დავდივართ მთელი წელი ველოდებით ხოლმე რომ მივიდეთ შენ არ ვიცი აკეთებს საცი არა ეხერ სადაც არის ბერბერები არმაძლევენ ხო და ამიტომ ეს კოზინას ისუმეთ კოზინას აკეთებს თვითონ ხატია ეგ ამეთითები ქენთან როგორ არის ეს აკეთებს ახალხო ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მოთმე მეხმარებიან მე თვითონ ახა გავაკეთებ მაგრამ გვიღლებ იცით რა არის იმიტომ კი რომ მე სხვა ცხოვრება მაქვს არა მე ვარ ძალიან ჩართული ოჯახში საქმეში სახლის დაალაგებაში ნუ რაღაცა ძალიან ყველაფერი მიყვარს მორთვაში და მორთვეთ უკვე ნაძვის ხა აი ველოდები ხვალ ჩამოფრინდება ჩემი ქალიშვილი რომელმაც მითხრა რომ მაცალეთ მე ჩამოვალ და მე ტრადიცია ნატალიკოს პეროგატივა და მე ველოდები და ნუ ავთ აი მას ყველაფერს გავაკეთებთ ისე როგორც ხდება ხოლმე და ბიჭებო აიდია სახლისი ხარ ვარ მაგრამ ხა სამდაბლო საცივი კარგი მე შარშან გავაკეთე სხვა ჩვენ მიბელა საცივი და განსარები გავა მართალი გითხრათ გაგეცინება რა არ მიყვარს საცივი და არანაირი ისე მაგრამ უნდა ვიცი რომ უნდა ეს ყველაფერი იყოს ხო საჭირო თორე არაფერი მე ზუსტად ასე დედაჩემს არ უყვარს ნუ რაღაცნაირად საჩუქრების გაცვლა აი ჩემთან ოჯახ მაგალითად ეს ცალკე ცერემონიალი ამიტომ ყველა ემზადება ყველა ამას ამათ ვახვედრებ ალბათ დაახვედრებენ შე ნაძვის ხესთან დაკავშირებით გიждდები ახალ წელზე ნაძვის ხეზე და ზოგადად ამ დღესასწაულზე და ნაძვის ხე ყოველთვის მაგ 1 დეკემბერს აჰა იმდე ისე მინდა რომ დიდხანს იყოს 19 აღარ უნდა იყოს და ამიტომ 1 დეკემბერს მაგ ყოველთვის ვრთავდი მეც ოღონდ ვრთავდი როგორ მარიამს ანდრიას ვეუბნებოდი მოდით მოვრთოთ ნაძვის ხე და როგორც კი ერთ ბურთს მეაბავდი ვე არა არა ეს აქ არა და ჩამოყალიბდნენ ისე რომ არც ერთს არ უყვარს ნაძვის ხის მორთ არც ფიქრობენ რომ უნდა გააკეთონ და შესაბამისად მარიამი ხა მირეკავზე მონა დე მოდი რა მორთე ბიჭებო თქვენ როგორ ამზადებით გიყვართ ახალი წელი თავლის ბაბუას ელოდებით სანდრა
კი. დაუწერე წერილი რა. ფიქრობ ჯერ არ იცი რა გია. ბებგონი უკვე დრო არა დაწერა რა. იმიტომ რომ მე ვეკითხები რომ აქ ორ მასეა თავის სახშიც და ხდება თალბათ საჩვენ და ჩემ სახშიც რომ მოდიან სანადოხს ეს არის ამათთვის საჩუქრე და როდის უნდა ხომ პირველ იანვარს? ხო. და ნორში, იმიტომ რომ პირველ იანვარს მეცველა. ეხა დროზე მოიფიქრე რომ მოასწროს თავის ბაბუა შენი სურვილების შესრულება. 29-ში თუ დაუწერ შეიძლება დაჩი საჩუქრის გარეშე. და ჯერაც თავის ბაბუა საჩუქრის. აი გუშინ წინ ეკითხებოდა ნანიკ, ჯერაც და მე მგონი რა უპასო ხე? მეც მიერ როგორ არა მე ჯერა რა და როგორ ჯერა და ველოდებით თავის ბაბუა და ველოდებით საჩუქრებს ბიჭებო ბებოს როგორ ეძახით ეკა ბებო არა ეკა აი ეკას და სანდროს აქ ძალიან კაი იუმორი და რაღაც ამასეთ მივიდა წავედი წა ო მეგი ეკა ბებო იხუმრა ბებო არ მე ხო არც მე არც ელენე მეძახის ატია ატია სახალხელია ძალიან სასაცილო დამოკიდებულებას გზნობ ჩემს მიმართ რაღაცნაირად თითქოს არ მიბედავენ რომ ბებია და ესე მეუბნება თქვენი შვილის შვილი ოღონდ მე არანაირად არ მაწუხებს ბებია ვარ და არის და ეხა ვერ გაიქცევა ხო არის ის ამას როდესაც რაღაცა მალავენ ან თვითონ რაღაცა წლები ემატება აბსოლუტურად ეს არის ისეთი ბედნიერება ისეთი სიხარული და თან თუ მართლა თუ კარგად გამოიყურება კიდე უკვე გადასარემი რა არის ალექსანდრე რას გეძახის ალექსანდრე მეძახის გოგო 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 ხარ სადა შენი გოგო დილით რო იღვიძებს მეძახის გოგო გოგო სად არის გოგო იწებენ ახ ალბათ სახელების შერჩევას შერქმევას ბავშვები არა ეს არ ესენი ჯერ ყველაფერს ბაბუს ეძახიან თავის ბაბუ უყვართ ყველაზე ძალიან ყველას ბაბუს ეძახიან მაგრამ ისინი უფროსები ამას შეხედეთ რა ეს მინდა რა ოპერატორს თხოვო რა ეს მაკაკა ბავშვი მე ფაკეთით ცოტა ხან ხო ხო ეს აღმოჩენა გავა უფროსები თუ იმეძახიან არც ერთი ბებიას არ მეძახის მე მინდა სტუდია მო ბაგა ბახში მუშაობს ბახში მუშაობს აი მადლობა გადაოხშევით აუცილებლად 2000 ორი ბავში ძილს უყრი თავს 20 წუთია და თქვენ აკეთებთ რაღაცა საქმეს ბაკურებელმა ვერ ნახარა დღეში ციყარი ასევე ძიძებს იმიტომ რომ ერთი დაიჭეხე ორი ერთი ხელით იქით მიჭირავს მეორე აქეთან წავიქე და გადავარდა ნანიკო გადა მარა ბავში გადავაჩინე კი კი მართალია და მე მგონი ფათი ხდება ორი ერთად რა კარგია არ მე თავის თავს ხედავს მონიტორზე და გაგის და სიხარული რა გიო შეიძლება მოდი ჩვენთან მოიც არა არა ესე არ გამოვა სტოი წამო ჰა მე დღეს ჩემ თავზე მაქვს აღებული ბავშვების წარება წამო წამო მოდი გვითხარი სამი რჩევა რომელსაც მისამდით ახალგაზრდა ბებიებს ახალ ბედა ბებიებს მოდი არ არის რა არის ყველაზე მთავარი იმისთვის რომ აი რაღაცა კარგი ბებია იყო და რჩევა არა მაქვს უბრალოდ მინდა ყოველას უთხარ რომ ეს ისეთი დიდი ბედნიერება გელოდებათ მე რაღაცა ბავშვის უნახავად გადავიგე. რატო არ ვიცი. მაგრამ რაღაცნაირი სხვანაირი ბედნიერებაა, ხო? რაღაცა გასხავებული, ვერხსნი, ხო, მაგრამ რაღაც სხვა არის. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ძალიან დიდი მოტივაცია, სერიოზული და შავეთ აი. მარტო პოზიტივია. იცი რა შევადარებდი? აი ხო 16 წელს რო ხარ და 17 წელს და შეყვარებული რო ხარ ხო ისა დილით რო იღვიძებ და რო არიცი რა გიხარია და გიხარია და მე ძალიან დიდი ხანი რო გადის წლები და ეს გრძნობა რო გავიწყდება და აი უცებ დილით რო გავახეთ ხო ისა რო ვიცი აი იქნა წავიდე ისე და გავაკეთე ისე და გავაკეთე მაგრამ რაღაც შიგნით მიხარია ყველაზე ძალიან და რა მიხარია რო წავალ სამსახურიდან და ჩემი ქეცის ფერტოელება დამხდება. ისე ახსნა რომ რაღაცა მომიდა. რომ მალე გამიდეს რა და შენ იმას აქ შეხარ ამხელები. შენ ჯერ გააქვს ეგ ასე თქვა ნაპეწკალი ორი ცალი თუ ასე. ჩემი ჩევას არ მიყვარს ჩემების მის. ძემა და ისე мама ყარა. არ ვიცი, ვერ გიხსნით რა არის. ეს არის დიდი სიყვარული. ახალი არსება რო ჩნდება ოჯახში და ხო, არ ვიცი.
დიდი სიყვარული. იცლება ამაგით რაღაცა სხვა შეგრძნებები, აი ეს სიყვარული რო იბადება, მე შენც რაღაცა გემატება როგორც სოფიკო თქვა ალბათ, რომ რა გიხარი არ იცი. რაღაცა, ანუ ახალი ადამიანი შემოსვლა, გამრავლება, შენს ფეხზე შეგიკათო, წაიცელი, ხო? სიხარულეს ვფიქრობ ხოლმე, რომ რა არის ოჯახი, სადაც არ არის ბევრი ბავშვი. აი მე. ბევრი ბავშვი არის ბედნიერება და სიყვარული. და ნიკო არის ფერდაკარგული. ჰქონდა ძალიან კარგი იუმორი და სულ ჰქონდა ჩემ შვილებზე აწყობა, რომ ვინ არიან დედა ეს ჩემი, ვინ არიან. თამაშობენ ეს როგორც დადის, ნუ არ ვიცი ახლა ანეკდოტი რა, მაგრამ აი რაღაცა ყველა თაობას, ნუ სადაც ჩვენ ვიცნობთ ყველას რაღაცა, სულ ამას ყვებით. დიდბებიობაზე. გიო, ნახე რა მოდი. გიო. ნანის ეკითხება, თამაშობენ ჩემი სუამათროვმა შვები, ის ჩემი შვილები მგონია. ლევანიკო და გოგიკო თამაშობს ასე რაღაც. მოკეთ და ნანის მოდი აქოდე ჩემს დაუძახებ. ძებია ჩემი. ვინ არიან ეს ბავშვები ჩემი? სპარტვეცი რაღაც. სიჩუბა ჩაბა. ვინ არიან? რას დედა რა დაგემართა ბავშვები? კაცი ვინ არიან? რა დავაშავე მითხარ. ეს ბავშვები ვინ არიან? შენ აი ხო და უხსნის რომ ჩვენ ყველაფერი აი ესე კარგად შეგვეგრძნო და გაგვეგო. შენ ხო შვილი იყავი ჩემი და გაგზარდე გადაკრევი. მე შენ გაგიჩთა ეკა და ეკას გავზარდე. ეს ეკას ბავშვები ვინ არიან ჩემი? მითხარი ვინ არიან? ხო რა დაიცი რა არის? მე ცოტახაში ასე ვიქნები ეკა. კაი მასწავლე. ესენი არიან ჩემი შორეული. შორეული და ზუსტად, იმიტომ რომ მაინც უკვე ძალიან ბევრი თავი. დიდი ბებია. ნათესავადაც აღარ მეკუთვნიანო. ასე რომ შუკაშვილებზე რომ იდგება ხო საქმე ნანი ძახ ესენი მე მგონი მასა შორეული. ხო და სანამ დააქციეს სტუდია მეორე ბლოკი დამთავრდა როგორც იქნა და ეს ჩვენი შორეული ნაწევები წაიყვანეს. ეს ალბათანაში შემიყვანეს. როგორც მოიყვანეს საქმე. ძალიან დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. სასიამოვნო იყო თქვენთან ერთად ყოფნა. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით და რჩევას მოგცემ. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ბოლო ბლოკში სტუმრად გვყავს ქართულ ამერიკული რეპროდუქციული კლინიკა რეპროარტის ემბრიოლოგი თემიკო ჟორჟოვაძე. გამარჯობა. და თემიკო, პირველ რიგში ეს კითხვა მაქვს, მე ვიცი რომ თქვენი კლინიკა რეპროარტი ძალიან პოპულარულია თავის ინვიტრო განაყოფიერებით და იმდანაც პოპულარულია რომ საზღვარგარეთიდან აქ ჩამოაქვთ ემბრიონები და უკვე აქ ხდება განაყოფიერება მათი. დიახ, ემბრიონები ჩამოაქვთ, იცით როგორ არის, გაყინულ მდგომარეობაში ჩამოაქვთ ემბრიონები საკმაოდ ბევრი პაციენტი არის სხვადასხვა ქვეყნიდან. აი რომელი ქვეყნიდან ხდება უფრო მეტად მათ ჩამოტანა? ისრაელიდან ხდება, თურქეთიდან, უკრაინიდან, ჩეხეთიდანაც ყოფილა, ცოტა, მაგრამ ყოფილა ამერიკიდან და იაპონიიდანაც. ისე მაყურებელს ვუთხრათ, რომ ისრაელში თავიდან ბოლომდე სახელმწიფო დაზღვევა იღებს თავის თავზე ინვიტრო განაყოფიერებას და დროა ჩვენთანაც იზრუნოს აი ამ ხრივ. ჩვენთანაც თუ იქნება. დემოგრაფიული თვალსაზრისით ძალიან საჭიროა. გადაწყდებოდა. ჩვენ ახლა ვხედავთ სტატისტიკას, ბატონო. იცით, ეს სტატისტიკა არის ჩვენ გავაკეთეთ სტატისტიკა ჩვენს მიერ შექმნილი ენტების მაჩვენებლის და ჩამო ელი ემბრიონების წარმატების მაჩვენებლის და ხედავთ განსხვავება ძალიან დიდი არის. ნამდვილად. რამოდენი ფაქტორისგან არის განპირობებული? ერთ-ერთი ფაქტორი, ალბათ ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი არის, რომ უცხოეთში ამ ქვეყნებში იმ კლინიკებიდან რომლებთანაც ჩვენ ვიღებთ ემბრიონებს, ძირითადად პაციენტებს თვითონ ჩამოაქვთ ხოლმე მაინც. ეს ემბრიონები არის გაყინული თავი განვითარების მესამე ან მეორე დღეს. ეს როგორ არის? განსხვავება განსხვავება არის, კი, ვით ემბრიონი ორგანიზმს გარეთ გვაქვს დაახლოებით 5-6 დღეს ვაჩერებთ და შემდეგ ან უნდა გაიყინოს, ან უნდა გადავიტანოთ საშვილოსნო სკროში. იცით როგორ არის განაყოფიერებული კვერცხუჯრედების, ანუ უკვე ემბრიონს როდესაც მივიღებთ, თითქმის 100% მიდის მესამე დღემდე. ანუ განვითარება ეფექტური რომელი დღე არის ემბრიონისთვის, რომ მოხდეს შემდეგ უკვე გადასმა ქალის ორგანიზმში. ქალის ორგანიზმში ყველაზე ეფექტური არის მე-5 დღეს, ანუ ბლასტოციტის სტადიაზე. იმიტომ რომ იცით როგორ რაღაც არის, მესამე დღე ემდე თუ მივიდა ემბრიონი, არნიშნავს, რომ არის ეს ცოცხლის უნარი. ეს არის მესამე დღის ემბრიონი. ეს არის მესამე დღის ყვავილს გავს. ყვავილს როგორს, აი 8 უჯრედი არის, შეიძლება დათვლა და ესეთ სტადიაზე არის ხოლმე ძირითადად გაყინული იქით რომ ეს ჩვენ მხოლოდ ბლასტოციტის სტადიაზე ვყინავთ.
აი ცოტა მიყოს ახლა რასაც ავიდა ცხოვრო გაყინული როგორ ესე მოაქვს თავის კონტეინერში სპეციალურ კონტეინერში არის შენახული არ არის დიდი არაფერი პატარა კონტეინერში გაყინული ადამიანის ჩენი გაყინული შვილი რომ მოგყავს მოსასწაულია და აქ ხდება შემდეგ უკვე აქ ვალღობთ ჩვენ ამ ემბრიონებს და გადაგვაქვს და იცით რა არის შედარებისთვის უკვე ანუ ვიღაცები ამბობენ რომ უცხოეთში კარხია უცხოეთში ცუდია ეს ვიღაც გაგონილი რომ არ გვესაუბრა რომ იქ გავიგეთ რომ კარხია ცუდია გავაკეთეთ ჩვენი სტატისტიკა ჩვენ ნიუ ეთვალით ხედავთ და ჩვენ თვითონ ნახულობთ შედეგებს იქ შექმნილი ემბრიონების. აი რა განსხვავება მაინც რაღაც პარალელი რომ გავავლოთ ხო თქვენ მით უმეტეს სულ ასე ვთქვათ ადევნებთ თვალს და პულსაციას გრძნობთ ამ სფეროში ხო აი ქართულ კლინიკებს და უცხოურ კლინიკებს შორის რა განსხვავება რა მიდგომა არის ვთქვათ იცით როგორ არის ჩვენი მიდგომა რაც არის ქართულ ამერიკული ტყვილა არ ქვია ამერიკული არის ნამდვილად ჩვენ გვყავს სამეცნიერო დირექტორი დევიდ მაკალა ამერიკელი არის ნიუ-იორკის უნივერსიტეტის ინვიტრო განაყოფიერების ცენტრის დირექტორის მოადგილე არის. ნუ ერთ-ერთი წამყვანი კლინიკა არის სოფლიოში და როგორც კი მათთან რაიმე ან სიახლე დაინერგება ან რაღაც არის ფაქტიურად მეორე დღეს ჩვენთანაც არის ესა. ეს შეიძლება ყველაფერს არ ამარტო ემბრიოლოგიის ლაბორატორიას, არამედ ექიმებსაც პროტოკოლს ყველაფერს ჩვენს გვაქვს რაც არის. აბსოლუტურად. არამარტო ცოდნის მხრივ ის რესურსი აბსოლუტურად აპარატურა იქნება, ხსნარები იქნება, ეს მასალები ერთჯერადი რაც გვჭირდება, ყველაფერი არის ზუსტად ნამდვილად. კადრებზე მე ვარ პასუხისგებელი. საოცრება ხდება თქვენს კლინიკაში ნამდვილად მაყურებელსაც ვეტყვი. ანუ ქართველი თქვა პაციენტი ნამდვილად არ უნდა ილტოთ ეს რომ წავიდეს საზოგადოებრივად, იმიტომ რომ აქ გვაქვს ყველანაირი საშუალება. ნამდვილად ყველანაირი საშუალება არის, მართლა აი შედარება, აი მართლა სტატისტიკა. ეს არის აი რატო არის კარგი მეხუთე დღეს ემბრიონის გადატანა. რატომ არის ეს? და აი ნახეთ მე 80% არის ორსულობის მაჩვენებელი, როდესაც მეხუთე დღეს გადავიდეთ. ანუ ბლასტოცისტის სტადიაზე შეიძლება მეექვსე დღე იყოს. ან მეხუთე ან მეექვსე დღე. 53% შემთხვევაში დადგა ორსულობა, როდესაც მესამე დღეს გადავიტანეთ ემბრიონები. ანუ ეს რატომ ხდება? ემბრიონი აუცილებლად, ნუ თითქმის 100% შემთხვევაში მიდის მესამე დღემდე, მაგრამ დაახლოებით 40-45% შემთხვევაში მიდის ბლასტოცისტი. ანუ თქვენ აცდით სელექცია ხდება მეხუთე დღის მიღწევამდე, შემდეგ კი თუ მიაღწია მეხუთე დღემდე, უფრო დიდი შანსია რომ დადგეს ორსულობა იმითი, ვიდრე მესამე დღეს, იმიტომ რომ არ ვეცეთ. ემბრიონი თუ არის სიცოცხლის უნარიანი და თუ მისგან როდისმე დადგება ორსულობა, ის აუცილებლად მიაღწევს მეხუთე დღემდე, ასე რომ არ არის საჭიროება რომ მესამე დღეს გაიყინოს ან გადაიტანოს. აუცილებლად უნდა დაელოდო. ანუ მეხუთე დღე ყოფილა გადამწყვეტი დღე, კრიზისული დღე, რა იმის იქით ვეღარ ვნახულობთ უბრალოდ. ეს არის მაქსიმუმი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ. აი გავიცოდი. აი ხარისხში სხვაობა არ არის, ხო თქვენ იცით ემბრიონის ხარისხებში არის სხვაობა, მინდა გითხრათ, მარტო ეხა მარტო ეს რაც გითხარით რომ გადატანის დღე მარტო ეს არ არის, მარტო ამისგან გამოწეული არ არის. როგორ ხდება ამის დადგენა, თქვათ რომელი უფრო ხარისხიანია თუ არ ვიცი. ვაფასებთ მორფოლოგიით, ანუ ვიზუალურად ვაფასებთ ჩვენ ამ ემბრიონებს. აი ეტაპზე ხდება ამის შეფასება. ყველა ეტაპზე აბსოლუტურად ვაფასებთ ემბრიონებს, მაგრამ შედარებისთვის სიტყვაზე ემბრიონი რომელიც არის ჩამოსული იმათგან მათი მესამე დღის ემბრიონი და ჩვენი მესამე დღის ემბრიონი ვიზუალურად რომ ვადარებთ, საგრძნობლად კარგი არის ჩვენი. კი. აი ყოველივით არ არის იქ ორი მესამე დღის გაყინული ემბრიონი. შეიძლება იყოს, მაგრამ უფრო ხშირ შემთხვევაში ჩვენი ჯობია. და სიცოცხლის უნარიანობასაც განსაზღვრავს მისი არა არ არის აუცილებელი მისი ხა შეიძლება ძალიან ცუდი ვიზუალის იყოს მაგრამ სიცოცხლის უნარიანი იყოს მაგრამ ძირითადად მაინც ეგრე არის განსაზღვრა არ არის ბლასტოციდი როგორ გამოიყურება ეს მესამე დღის ნახეთ რომ არის ყვავილი და ბლასტოციდი უკვე რომელიც მზად არის რომ განაყოფიერდეს კი არა და მიემაგროს დედის კედელს ის როგორ გამოიყურება არის ფოტო ეს ჩანს თვალით თუ მიკროსკოპით აი ნუ მიკროსკოპი ეს არის ბლასტოცისტი აქ არის დაახლოებით 200 ან მეტი უჯრედი არის უკვე მესამე დღის იყო აი დავითვალეთ 8 უჯრედი იყო აქ ვერც დაითვლი გამორიცხულია რომ დაითვალოს ზუსტად მაგრამ არის 200-300 უჯრედი შეიძლება ანუ 4 დღეში ასე ვითარდება ძალიან მნიშვნელოვანია უჯრედიდან 200-მდე მიდის კი ეს პერიოდი მესამე დღიდან ბლასტოცისტის სტადიაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმიტომაც ჯობია რომ დავაკვირდეთ ანუ ამ დროს ყველა ერთად გეხარც ხეთხართ ელოდებით მეხუთე დღეს თუ ეს თავისით მიდის ჩვენს ეს ინკუბატორში ხდება მათი კულტივაცია და მე ანუ მესამე დღეს ვნახავთ როგორ მდგომარეობაში შევაფასებთ დავწეთ რამდენი უჯრედი ჩვენ ხა სტატისტიკა ვნახეთ ჩვენ და 80% მეხუთე დღეს და 40 მესამე დღეს და მაშინ რატო აკეთებთ მე
მესამე დღეს. არ ჩვენ არ ვარ. დაველოდ. არასდროს არ ვაკეთებთ ჩვენ. არა. ჩვენ ყოველთვის მეხუთე. სხვა კლინიკებში არ ვიცი რამდენად ხდება. მე ვიცი ნამდვილად ის იმ კლინიკების რომლის ემბრიონებსაც ჩვენ ვიღებთ. ანუ უცხოეთის ის კლინიკები. იმაზე შემიძლია ნამდვილად გითხრათ. ან პასუხისგებლობით შეგიძლიათ თქვა. ნამდვილად, იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ ემბრიონებს და მე თვითონ ვალღობ და ვიცი რაც არის. ყველაზე ხშირად ყველაზე ხშირად რომელი ქვეყნიდან ჩამოდია ხოლმე? ისრაელი და თურქეთი არის ყველაზე ხშირი. არა და პირიქით უკვე აქედან დადიან ძალიან ხშირი შემთხვევაში. მიდი, კი, ბევრჯერ გამიგია რა წასა და ნამდვილად აღარ არის ამ საჭიროება, იმიტომ რომ გარდა ამისა, ნუ ფინანსურადაც უფრო ძვირი ჯდება. გასაკვირველია. მაგრამ ისიც ბევრი გამიგია, რომ იქ წასულა და უშედეგოდ და ჩამოსულა და აქ ყოფილა შედეგი. ჩვენ ყოლია სტუმრები რეპროარტიდან, რომელმაც მოიარეს ქვეყნები, ვერ დადგა შედეგი ვერც ერთ ქვეყანაში და შემდეგ უკვე რეპროარტში მოხდომათი დაუსრულება. აი ხა სოფიკომ კითხვა დასვა. რატო ყინავენ იქ მესამე დღეს, თუ კი ვიცით, რომ მეხუთე დღე ეს ბევრად უფრო ხარისხიანი ბრიონია და ალბათობა უფრო დიდია ვიდრე მესამე დღეს. რატო ყინავენ? ეს ვერ გავიგეთ. იცით როგორი რაღაცა არის, ეს არის ალბათ ფინანსური ხრიკია, ერთგვარი შეიძლება. მარკეტინგი არის, იცით როგორი რაღაცა არის. მე როგორც გითხარით, მესამე დღემდე თითქმის ყველა ემბრიონი მიდის. ანუ პაციენტს ყველა ვარიანტში თუ აქვს განაყოფიერებული კვერცხუჯრედი, ყველა ვარიანტში უწევს გაყინვა. ანუ შესაბამისად ზედმეტ ახის გადახდა, მაგრამ როგორც გითხარით, ბლასტოციტამდე მიდის დაახლოებით 55% ემბრიონს. ანუ შეიძლება პაციენტს გაყინვა არ მოუწიოს. დაელოდოს ორი დღეც და პირდაპირ გააკეთოს. აი, აქ ჩამოსული პაციენტებიდან უმრავლესობა მიმართავს იმას, რომ გაყინოს, თუ აქვე ხდება იცით როგორ არის? ძალიან ბევრი პაციენტები არიან, რომლებმაც გაიკეთეს უკვე ინვიტრო განაყოფიერება, მიიღეს ემბრიონი, მივიდნენ მესამე დღემდე იმ კლინიკაში, მესამე დღეს გაუყინეს, ოღონდ შემდეგ გადაიფიქრეს იმ კლინიკაში აღარ უნდათ. აი ეს ემბრიონები და წამოიღეს ჩვენთან. აა მეორე ვარიანტი არის, როდესაც პაციენტები თვითონ ჩამოდიან პირდაპირ ყოველგვარი გაყინული მასალის გარეშე, პირდაპირ ჩამოდიან, აქ იკეთებენ ჩვეულებრივ ინვიტრო განაყოფიერებას. რო გაყინავთ, გაყინული ემბრიონებზე ჩამოდის, ხდება თქვენთან გალღობა. თქვენ ელოდებით მეხუთე დღემდე თუ პირდაპირ ხდება მისი ორგანიზმში შესმა. ზოგჯერ ველოდებით, ზოგჯერ არ ველოდებით, ძირითადად არის ხოლმე მაინც პაციენტის მოთხოვნით. იცით როგორ არის? არა მარტო უცხოელ პაციენტებს, ქართულ პაციენტებს რეალურად მას როგორც უნდა ისე უნდა იყოს. თუ პაციენტი გთხოვს, რომ გადამიტანე მესამე დღეს ან გამიყინე მესამე დღეს, უნდა გავაკეთოთ ესე. მაგრამ თუ ჩვენ მაინც ვცდილობთ რომ სწორი კონსულტაციით რომ უთხრათ რომ ესე ჯობია, რომ დაველოდოთ ბლასტოციტამდე მივიყვანთ მეხუთე დღემდე და შედეგ გადავიღოთ. აი თქვენ პაციენტი ჩამოვიდა, ჩამოიტანა 3 დღის გაყინული ემბრიონი. თქვენ გააღვივთ, შემდეგ ელოდებით იმ 2 დღეს. შემდეგ ისინი ყინავენ და უკან მიდიან ქვეყნებში თუ ადგილობრივად ხდება? ადგილობრივად ხდება, მივა იმ გარკვეულ ამ სტადიამდე, ბლასტოციტის სტადიამდე და გადავიტანთ ემბრიონს საშუალოზე. აი მწყვილებიდან ვინც თქვათ მოგაკითხათ თქვენ აი თუ გაქვთ სტატისტიკა, რამდენში ხდება და დგება უცხო ჩამოტანილ ემბრიონებზე? აი როგორც ამ სტატისტიკაში ყვარი დაახლოებით 37-38% იყო ჩამოტანილი ემბრიონებით გადატანის შემდეგ ორსულობის მაჩვენებელი, მაგრამ ის პაციენტები, რომლებიც იცით როგორ ყოფილა, გადაგვიტანია ჩამოტანილი ემბრიონებით, ორსულობა არ დამდგარა და იგივე პაციენტები ჩამოსულან და თავიდან გაუკეთებიათ ჩვენთან და ნუ ის სტატისტიკა, როდესაც ჩამოვიდნენ და ჩვენთან გაიკეთეს, არის ის 80%. აი როგორ დგინდება სიცოცხლის უნარიანობა ემბრიონის? რაღაც სპეციალური არსებობს ალბათ ტესტები? ტესტები არსებობს, დიახ, ეს არის გენეტიკური ტესტი არის. რაც კეთება მხოლოდ თქვენთან. რაც კეთება მხოლოდ რეპრო არჩი კეთება მხოლოდ. პრეიმპლანტაციური გენეტიკური სკრინინგი არის, ის მიხედვითაც ვნახულობთ ემბრიონი არის სწორი ქრომოსომული რაოდენობის თუ არა. ანუ რეალურად შანასახშივე შეიძლება ყველა ფრი კი სანამ საშულოს ნოზღურში გადავიდეთ მაქამდე შეგვიძლია გავიდეთ. ამას ყველა პაციენტი აკეთებს თუ ეს კიდე რაღაც ფინანსებთან არის? ეს არის ფინანსებთან დაკავშირებული, ყველა პაციენტი არ აკეთებს, მაგრამ გარდა ფინანსების ამას თავისი ჩვენება აქვს. არ არის აუცილებელი რომ ნებისმიერმა წყვილმა გაიკეთოს ეს. აი რა ჩვენება აქვს, რომ აუცილებლად გავიკეთოთ? მაგალითად ქალის ასაკი 45 წელს გადაცილებული, როდესაც უფრო დიდი არის შანსი, როდესაც კვერცხუჯრედი არის 45 წელს გადაცილებული ქალის, უფრო დიდი შანსი არის ქრომოსომული პათოლოგიების. ა სხვა ადრე გაკეთებული წარუმატებელი ინვიტრო განაყოფიერებები მაგალითად. აჰა, ნუ ჩვენებები არ მოგეთვალა. ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ გამოიწურა და მადლობა წარმატებულ დღეს გისურვა. ძლელა მადლობა დღეს რომ ესეთი მრავალფეროვანი მშობელთა კრება გვქონდა დღის შოუში. შემდეგ ორ შაბათს კიდევ უფრო მრავალფეროვანი მშობელთა კრება. ხვალკი აუცილებლად უყურებთ დღის შოუს, ასევე არანაკლებ საინტერესო თემებით გელოდებით ხვალაც. ნახოთ ანას. ვისთვის იყივლებს მამალი? ზოდიაკოს რომელი ნიშნისთვის იქნება წარმატებული 2017 წელი? როგორ ფერებში, რა აქსესუარებით და რომელი პროდუქტებით უნდა შეხვდეთ ახალ წელს?
ასტროლოგიური აკრძალვები და რეკომენდაციები მიხეილ ცაგარელისგან. შენ შეგიძლია ცეკვა! ახალი ეტაპი პროექტში შენ შეგიძლია ცეკვა. 14 რჩეული მოცეკვავეს ბეთს ამიერიდან მაყურებელი გადაწყვეტს. რა არის სიცოცხლის ცეკვა და როგორ უნდა დაუჭიროთ მხარი თქვენს რჩეულს იმისთვის, რომ ის პირველი აუტსაიდერი არ გახდეს? უნდა დაუჭიროთ თქვენს რჩეულს მხარი.